სამსახურის თანამშრომლები TMR საქართველოს ოფისში არ შეუშვეს და არსებობს ეჭვი, რომ კომპანიაში საბუღალტრო დოკუმენტაციის განადგურება მიმდინარეობს, რომლის შემოწმებასაც საგადასახადო სამსახური ითხოვს. შემოსავლების სამსახურში ცოტა ხნის წინ განმარტება გაკეთდა. ხატია მოისტრაფიშვილის თქმით, სამსახური კომპანიისგან კანონით გათვალისწინებული ნორმების დაცვით ითხოვს ინფორმაციას და კომპანია ვალდებულია, რომ ეს ინფორმაცია შემოსავლების სამსახურს გადასცეს. ფინანსთა სამინისტროში აცხადებენ, რომ უსაფუძვლო ბრალდება, როდესაც საუბარი კონფიდენციალობის შესაძლო დარღვევაზეა. იმ შემთხვევაში, თუ კი კომპანია შემოსავლების სამსახურს მუშაობის საშუალებას არ მისცემს, შესაძლოა ფინანსური სანქცია კიდევ დააკისრონ. შემოსავლების სამსახურის კანონიერი მოთხოვნების საპირისპიროდ კომპანიის წარმომადგენლებმა უარი განაცხადეს ამჯერად კომპანიის ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული დოკუმენტაციის ჩვენი თანამშრომლებისთვის გადაცემაზე. მეტიც, მათ მიერ მოხდა კარების ჩაკეტვა იმ ოთახებისა, სადაც სავარაუდოდ განთავსებულია საბუღალტრო და ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული სხვა დოკუმენტები. გაჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ ამ პერიოდში მიმდინარეობდა ამ ოთახებში, სადაც ამავე დროს იყვნენ ჩაკეტილები კომპანიის თანამშრომლები, დაიწყო დოკუმენტაციის კანონსაწინააღმდეგო ქმედებები დოკუმენტაციის